ჩემო თვილო მეგობრებო, მინდა ეხლა გაჩვენოთ, თუ ჩემს მეუღლეს Excel-ის კომპანიისგან რა გამოვგზავნეს და მინდა თქვენც გაჩვენოთ, განახოთ ეს სილამაზე. ეს, რა თქმა უნდა, დეკემბერში გამოვგზავნეს, მაგრამ გაციებული ვიყავი, შემდეგ სამტრედიაში წავედი და ვეღარ მოვასწარი გადაღება, მაგრამ მინდა რომ ეხლა გაგიზიაროთ. იმდენად ლამაზია, რომ გადავწყვიტე რომ გადამეღო. ნახეთ, აი ესეთი ლამაზი სახლისებური ფორმის და წერია Merry Christmas, თავისი კომპანიის სახელწოდება Excel. და ძალიან ლამაზია. ძალიან ლამაზია. კარგად განიზებულად აქვთ გაკეთებული შეფუთვაც და ყველაფერი ძალიან მომეწონა და ყოჩაღ, ვინც ეს მოიფიქრა. ეხლა ვნახოთ რა არის შიგნით. ესე გავხსნათ. წინა წელსაც გამოუგზავნეს, ძალიან ლამაზად იყო ისიც შეფუთული, YouTube-ზე გავაზიარე. ნახეთ, ესე გამოიყურება. ეს არის ჩაი, რასაკვირველად აქვთ შეფუთული. გავხსნათ, ვნახოთ როგორი სუნი აქვს ჩაის. ასე, ყუთებია. ძალიან კარგი სუნი აქვს სხვათა შორის. ძალიან კარგია. ეხლა ვნახოთ ეს რა არის. ეს არის თაფლი. <laughs> ძალიან მიყვარს კარაქთან ერთად ჩაისთან თაფლის მირთმევა. ზოგადად მიყვარს თაფლი. რა კარგი სუნი აქვს. მე სუნით ვგრძნობ თაფლი როგორი გემო ექნება და ძალიან კარგი სუნი აქვს ამ თაფლს. და ეს არის ჩურჩხელა. სავარაუდოდ წინა წელსაც ესე ქონდა. კი, აი ჩურჩხელა. ძალიან მაგარია. მე ძალიან მომეწონა. მე დღე ჩემ მეუღლეს ვუთხარი, რომ მე უნდა გავხსნა ეხლა ანბოქსინგი, უნდა გავუკეთო მეთქი და არ გახსნა თითქო. ესე ვუთხარი ჩემო მეგობრებო და აი დღემდე არ იყო გახსნილი ეს. მე მელოდებოდა. სულ ეს არის ჩემო თვილებო, აქ დაგემშვიდობებით. აბა ვისი მოგეწონათ შეგიძლიათ კომენტარში დამიწეროთ. გაკაცით.